მას ლექსიკური მარაგი განუწყვეტლივ იცვლება მეთქი. ახლა მოდით ვისაუბროთ იმაზე, თუ რა არის ენის ლექსიკური მარაგის გამდიდრების საშუალება. აქ პირობითად შეიძლება გამოვყოთ ენაში არსებული სიტყვებისაგან ახალი სიტყვების წარმოქმნა. ანუ ლექსიკური მარაგის გამდიდრების საშუალებად მივიჩნიოთ სიტყვათა წარმოქმნა ენაში არსებული ფორმობრივი საშუალებებით. შემდეგ ეს გახლავთ ხზვა, სესხება და სიტყვის მნიშვნელობის ცვლა. მოდით უფრო დაწვრილებით შევჩერდეთ თითოეულ მათგანზე და ვისაუბროთ რა არის წარმოქმნა. წარმოქმნა გულისხმობს აფიქსების საშუალებით ერთი სიტყვისაგან მეორე სიტყვის ახალი ლექსიკური ერთეულის მიღებას. მაგალითად, აი გული, ძირი გახლავთ გულ, რომელსაც უკავშირდება ამ სიტყვის ძირითადი ლექსიკური მნიშვნელობა, ისგან იწარმოება გულადი, რომელიც უკვე ადამიანის თვისებაზე მიგვითითებს. უგულო ასევე თვისებაზე გულითადი, გულიანი ადამიანის თვისებებზე მიგვითითებს ხომ? მაგრამ ნახეთ ახლა საგულე გულობს, აქ უკვე განსხვავებული მეტყველების ნაწილები გვაქვს, ზმნა და შეიძლება მივიჩნიოთ საგულე არსებით სახელად, ხომ? ამ შემთხვევაში დანიშნულების სახელად. ან კიდევ სხვა მაგალითები შეიძლება დავასახელოთ ჩვენ აქ. სიტყვა თავი, ხომ? სათავე აბსოლუტურად განსხვავებული სიტყვა გახლავთ. უთაო, მეთაური, თავობს. როგორც ხედავთ, ერთი სიტყვისაგან შეიძლება ვაწარმოოთ რამდენიმე სიტყვა. კაცი, კაცობა, საკაცე, უკაცური, უკაცობა, კაციანი. ამ სიტყვის ამ სიტყვების წარმოქმნა ხდება ფუძეზე სათანადო პრეფიქს სუფიქსების დართვით. მაგალითად, ფუძე გულს დაერთო პრეფიქს სუფიქსი უ და ო და მივიღეთ ზეცართავის სახელი უგულო, რომელიც უქონლობას თან გახლავთ დაკავშირებული. იმავე ფუძეს რომ დაურთოთ სუფიქსი იან, მივიღებთ ქონების აღნიშნულ სიტყვას გულიანი. თუ დაურთავთ მას თავსარდ ბოლოსარდ სა ეს, მივიღებთ დანიშნულების სახელს სა გულე, ანუ ადგილი სადაც გულია, ან ადგილი რომელიც აი გულისთვის არის განკუთვნილი. არა, მას წარმოქმნა ლექსიკური მარაგის გამდიდრების ერთ-ერთი ძალიან აქტიური საშუალება გახლავთ, მეგობრებო, და დღესაც იგი ფართოდ ხდება ყოველ ნაბიჯზე. არის აფიქსების ერთი ჯგუფი, რომელთაც ჩვენი მეცნიერები მიიჩნევენ ძალიან პროდუქტიულ აფიქსებად. ასეთი აფიქსია მაგალითად ქონების აღმნიშვნელი იან, რომელიც თითქმის ნებისმიერ არსებით სახელს შეიძლება დავურთოთ დღეს და მივიღოთ ქონების აღმნიშვნელი სიტყვა. მაგალითად, სახლი სახლიანი, კაცი კაციანი, ფული ფულიანი, ჩანთი ჩანთა ჩანთიანი, თავი თავიანი და ასე შემდეგ. ან კიდევ ასეთივე პროდუქტიულ აფიქსებად შეიძლება მივიჩნიოთ თავსართ ბოლოსართი უ და ო. ნებისმიერ ფუძე შეიძლება ისინი დავართოთ არსებით სახელს და ახალი მნიშვნელობის მქონე სიტყვა მივიღოთ, მაგალითად უფულო, უჭკუო, უჩანთო, უკაცო, უსახლო და ასე შემდეგ. მაგრამ გვაქვს აფიქსები, რომლებიც დღეს თითქმის აღარ გამოიყენება. ისინი გაქვავებულია ამა თუ იმ ფუძეში, ამა თუ იმ სიტყვაში. მაგალითად, გვაქვს უჯრა და აქედან უჯრ ედ ი. ეს ედ, რა თქმა უნდა, წარმოქმნელი აფიქსი გახლავთ, მაგრამ აბა სინჯეთ და ყველანაირ ფუძეს დაურთეთ იგი. ან კიდევ ძველ ქართულში ქონების აღსანიშნავად ძალზედ იყო გავრცელებული სუფიქსი ოსან. მანდილი, მანდილ ოსანი. ჩოხა, ჩოხ ოსანი. ჩანთა, ჩანთოსანი. ბიოლოგიაში გვხვდება სხვადასხვა ეს ტერმინი და დამკვიდრებულია იქ. მაგრამ ამ ოსან სუფიქს ვერ დაურთავ დღეს ყველანაირ ფუძეს. მაგალითად, ფულოსანიო ვერ ვიტყვით ჩვენ, ისევე როგორც ვერ ვიტყვით ჭყუოსანი. ანუ ამ აფიქს მა თავისი ფუნქცია შეასრულა და დღეს ის შედარებით უფრო ნაკლებად გამოიყენება. სიტყვათა წარმოქმნის, ანუ ლექსიკური მარაგის გამდიდრების ერთ-ერთი საშუალება გაახლავთ, მეგობრებო, ხზვა.
თხზვა არის ახალი ლექსიკური ერთეულის მიღება ორი ან მეტი ფუძის შეერთებით. გვაქვს მაგალითად ორი განსხვავებული სიტყვა: კალათი და ბურთი. არსებითი სახელებია ორივე, მაგრამ მათი შეერთებით ვიღებთ ახალი მნიშვნელობის, ახალი შინაარსის სიტყვას: კალათბურთი. ან შედარეთ ახლა სამი ფუძე: თავი, ქუდი და მოგლეჯილი. მათი შეერთებით მიიღება ახალი მნიშვნელობის მქონე სიტყვა: თავქუდ მოგლეჯილი. ისევე როგორც ცის კარი, მამი და შვილი. აქ მამი და შვილი მთელი სამი ფუძის შეერთება გვაქვს. მაშ თხზვაც საკმაოდ გავრცელებულია, როგორც სიტყვათა წარმოქმნის ერთ-ერთი საშუალება. თხზვას უნდა მივაკუთვნოთ აგრეთვე ფუძეთა გაორკეცებაც. რედუპლიკაციას უწოდებენ მას, როდესაც ორი სხვადასხვა ფუძე კი არა გვაქვს ერთ სიტყვაში, არამედ ერთი ფუძე მეორდება: თავ, თავი, ფუძე თავისაგან, წამ, წამი, ან კიდევ რაკ, რაკი, თხელ, თხელი, მაღალ, მაღალი, დაბალ, დაბალი და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, თხზვა და რედუპლიკაცია ორივე საკმაოდ პროდუქტიული საშუალებაა ახალი ლექსიკური ერთეულების მისაღებად. ახლა რა შეეხება სესხებას, როგორც ენის ლექსიკური მარაგის გამდიდრების ერთ-ერთ საშუალებას. სესხება ეს საკმაოდ გავრცელებული მოვლენაა ყველა ენაში და ისიც უნდა ვთქვათ, რომ არ არსებობს წმინდა ენა მხოლოდ თავისი ლექსიკური ერთეულებით. ყოველ ენაში მეტნაკლები რაოდენობით მოიპოვება სხვა ენებიდან შეთვისებული, ანუ ნასესხები სიტყვები. ქართულში სხვადასხვა დროს შემოსულა ნასესხები სიტყვები, ანუ ქართულს სხვადასხვა დროს უსესხებია ლექსიკური ერთეულები: არაბული, ბერძნული, სპარსული, ლათინური, თურქული, სომხური, რუსული ენებიდან. მაგალითად, ქართულს აქვს არაბულიდან შეთვისებული ისეთი ლექსიკური ერთეულები, როგორც არის ყასაბი, დალალი, ღაბაზი, ჯალათი, ბაყალი და თვით სიტყვა არაყიც კი. სპარსულიდან არის შემოსული ისეთი სიტყვები, როგორც არის ბულბული, ფანჯარა, ბაირახტარი, ბაირაღი, ელჩი. ელჩი თურქულია უკაც რაღაც, ისევე როგორც ბაირაღი. სესხება არის ორგვარი: არის უშუალო და შუალობითი. უშუალო სესხებაა, როდესაც ერთი ენიდან მეორე ენაში უშუალოდ შედის ესა თუ ის ლექსიკური ერთეული. მაგალითად, უშუალოდ ბერძნულიდან აქვს ქართულ ნასესხები ისეთი სიტყვები, როგორც არის კლიტე, ბოქლომი, ეკლესია. შუალობითია სესხება, როდესაც ერთ ენაში მეორე ენიდან სიტყვა შემოდის მესამე ენის საშუალებით, მესამე ენის მეშვეობით. მაგალითად, ქართულში უამრავი სიტყვა ლათინურიდან შემოსული რუსულის გზით. მაგალითად, სიტყვა სტუდენტი, აუდიტორია, პროფესორი თავის დროზე ლათინურიდან შემოვიდა ქართულშიაც, მაგრამ არა უშუალოდ ლათინურიდან, არამედ ლათინურიდან შევიდა ეს ლექსიკური ერთეულები რუსულში და რუსულის გავლით შემოვიდა შემდეგ ჩვენთან. სესხების თავისებურ სახედ უნდა მივიჩნიოთ აგრეთვე კალკიც, რაც გულისხმობს საკუთარი ენობრივი მასალისაგან ახალი სიტყვების წარმოებას, ამ მთელი გამოთქმის შექმნას, იმგვარად როგორც ეს სხვა ენაშია. კალკში წარმოადგენს ქართულში მრავალი ტერმინი და სახელწოდება, აგრეთვე გამოთქმები. მაგალითად, ქართული წარმოდგენა რუსული პრესტავლენიეს კალკირებული თარგმანი გახლავთ. დღეს ძალიან ცდილობს დაიმკვიდროს ადგილი ინგლისურმა შოუმ ამ წარმოდგენის ნაცვლად. შოუ ეს საერთოდ ბარბარიზმია ჯერჯერობით და ალბათ უპირატესობა ისევ წარმოდგენას უნდა მივცეთ, რომელიც მართალია კალკირებული თარგმანი გახლავთ, მაგრამ ქართული ლექსიკური ერთეულია. ისიც უნდა ვთქვათ, რომ გვაქვს მთელი რიგი ისეთი სიტყვები, რომლებიც ყველა ენაში ხვდება. ასეთ სიტყვებს საერთაშორისო სიტყვებს უწოდებენ ხოლმე. ამ საერთაშორისო სიტყვების სამშობლო არის ძირთადად ლათინური ენა, ბერძნული ენა, გარკვეული თვალსაზრისით ფრანგული და იტალიური ენები. მაგალითად, ლათინური ენიდან გახლავთ მსოფლიოს ყველა ენაში შესული სწავლა განათლებასთან დაკავშირებული
ტერმინოლოგია, წეგანაც მოგახსენე, სტუდენტი, აუდიტორია, უნივერსიტეტი, ინსტიტუტი, პროფესორი, კოლოკვიუმი, სილაბუსი, ეს ტერმინები ქართული ენის კუთვნილება არ გახლავთ მხოლოდ, იგი ყველა კულტურული ენის კუთვნილებაა და ამ ყველა ენაში ის ლათინური ენიდან გახლავთ შემოსული, დამკვიდრებული. ან კიდევ გავიხსენოთ ისეთი სიტყვები, რომლებიც მოდასთან გახლავთ დაკავშირებული, როგორიც არის მაგალითად ტანსაცმლის აღნიშნული სიტყვები, კოსტიუმი, ან კიდევ სხვა ასეთი ლექსიკური ერთეულები, რომლებიც ასევე მოდას უკავშირდება, ისინი ფრანგული ენიდან გახლავთ ყველა ენაში შესული და დამკვიდრებული. ისევე როგორც არქიტექტურასთან, ხუროთმოძღვრებასთან დაკავშირებული ლექსიკური ერთეულების სამშობლო იტალიური ენა არისო, ამბობენ ლოჟა, პარტერი, ფასადი, ბარელიეფი, გორელიეფი. ეს საერთაშორისო სიტყვები ყველა ენის თანაბრად, ყველა ენაში მეტნაკლებად არის შესული და ისინი ამჯერად უკვე ამ ენების ლექსიკურ ფონდში არიან დამკვიდრებულნი. საერთოდ სესხებასთან დაკავშირებით ორი თვალსაზრისი უკავშირდება ერთმანეთს. ერთი, რომ სესხება დამღუპველია ენისათვის, ნასესხები სიტყვები აბინძურებენ ენას, და მეორე, სესხება აუცილებელი გარდაუვალი პროცესია ყველა კულტურული ენისათვის და მას ჩვენ თავს ვერ ავარიდებთ. საერთოდ კარგად უნდა გვახსოვდეს ის გარემოება, რომ სესხებას ვერც ერთი ენა ვერ აულის გვერდს. ამდენად, პირველი თვალსაზრისის დაცვა პრაქტიკულად შეუძლებელიცაა. დიდი ილია ჯერ კიდევ როდის წერდა, რომ ენის გამდიდრება სხვის სიტყვებით ენას არამც თუ დაამდაბლებს, თუ არ აამაღლებს. ორიგინალი, სენტიმენტალური და სხვანი მაგვარი სიტყვები, მართალია ქართული სიტყვები არ არის, მთელი კაცობრიობა კი ხმარობს. არ ჩვენთვის არის დასაძრახი, რომ ჩვენც იხმაროთ. ხედავთ მაშ ილიას დამოკიდებულებას ნასესხების სიტყვებისა და განსაკუთრებით კი ამ საერთაშორისო სიტყვების მიმართ. სესხება კიდევ მოგახსენებთ. გახლავთ გარდაუვალი პროცესი და მას ვერც ერთი ენა ვერ დააღწევს თავს. როდესაც ლექსიკაზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა გამოგოთ ცალკე პროფესიული ლექსიკა. რა არის პროფესიული ლექსიკა? ეს არის ლექსიკა, სიტყვათა მარაგი, რომელიც ძირითადად მხოლოდ ამ თუ იმ პროფესიის ადამიანთა მეტყველებისათვის გახლავთ დამახასიათებელი. მაგალითად, მასწავლებლის პროფესიულ ლექსიკაში მყარად არის დამკვიდრებული ისეთი ლექსიკური ერთეულები, როგორც არის სილაბუსი, კურიკულუმი, ეროვნული სასწავლო გეგმა, სახელმძღვანელო, კლასის დამრგებელი, ცოდნის შეფასების ფორმები. დღეს სასკოლო განათლებაში დამკვიდრდა ისეთი ახალი ლექსიკური ერთეული, როგორც არის მანდატორი. ეს ყველაფერი ჩვენ შეიძლება მივაკუთვნოთ პროფესიულ ლექსიკას. ყოველ პროფესიას მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი ლექსიკური ერთეულებიც ახლავს. სწორედ აი ამ ლექსიკურ ერთეულებს უწოდებთ ხოლმე ჩვენ პროფესიულ ლექსიკას. ცალკე უნდა გამოვყოთ, უფრო სწორად უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისაგან აქტიური და პასიური ლექსიკა. და აი აქ მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო იმ ფაქტზე, რომ ხშირად ესა თუ ის ლექსიკური ერთეული უკვე არსებობს მოსწავლის ლექსიკის პასიურ მარაგში, მაგრამ მოსწავლე ვერ ახერხებს მის გამოყენებას აქტიურად. ასე მაგალითად, საჭიროა თუ არა ყველა ახალი ლექსიკური ერთეულის ახსნა ტექსტის კითხვის პროცესში? არ არის საჭირო, იმიტომ რომ ზოგი ლექსიკური ერთეულის მნიშვნელობა მოსწავლემ არ იცი შეიძლება, მაგრამ ხვდება მას სათანადო კონტექსტის საშუალებით. ან კიდევ ზოგიერთი ლექსიკური ერთეულს ის არ იყენებს აქტიურად, მაგრამ ის არსებობს მის პასიურ მარაგში. იმისათვის, რომ პასიური მარაგიდან
სიტყვა აქტიურ მარაგში გადავიდეს, სათანადო სამუშაოების ჩატარება მართებს მასწავლებელს. დღეს მე მინდა ლექსიკაზე საუბარი ამით დავამთავრო. ჩვენ კვლავ შევხვდებით და მიგითითებთ სახელმძღვანელოდ ამჯერად ლეო პაჭაძის ქართული ენის პირველ ნაწილს, რომელიც ჩვენი უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში ნამდვილად არის და ამ წიგნიდან თქვენ დაამუშავეთ ის საკითხები, სადაც ლექსიკაზე, კერძოდ ლექსიკის გამდიდრების საშუალებებზე გახლავთ საუბარი. დღეს ამით დავამთავროთ. გმადლობთ, რომ ისმენდით. მომავალ შეხვედრაზე.